მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე. მოგესალმებით ბატონო და უღრმეს მადლობას გიხდით ჩვენთან სტუდიაში მოგზანებისთვის. მადლობ, ძალიან ბევრ თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს, თუმცა აუცილებლად გადაცემის პირველ ნაწილში უნდა შევეხოთ საარჩევნო ვითარებას, ვინაიდან რესპუბლიკური პარტია კოალიციიდან გასვლის შემდეგ პირველად არის თავისუფალი ტრიბუნის ეთერში. 8 ოქტომბერს იქნება საპარლამენტო არჩევნები და ეს თარიღი უკვე გახდა სპეკულაციების და სხვადასხვა შეფასებების საგანი, როგორც უმრავლესობიდან, ასევე უმცირესობიდან. დღეს გავრცელდა უმრავლესობის რამდენიმე წევრის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ნახევარი წლით ადრე საარჩევნო კამპანიის მართვა პირველ რიგში ნეგატიურად აისახება როგორც პარტიების ბიუჯეტზე, ასევე ზოგადად არ არის სწორი, რომ იმის მაგივრად, რომ მიმდინარე წლის პრობლემები გადაწყვიტოს ამა თუ იმ პარტიამ, რომელიც არის პარლამენტში, ქვეყანაც უნდა ცხოვრობდეს გამოდის წინასაარჩევნო რეჟიმში. თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად არსებულ ვითარებას და იმ ფაქტს, რომ წინასაარჩევნო კამპანიისთვის ესეთი დრო არის გამოყოფილი? ხო, ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ პარტიამ შესაბამისი თქვათ პოზიცია დააფიქსირა, ის როგორც პარტიის თქვათ ლიდერების, ასევე ფრაქციის თქვათ ხელმძღვანელის სახით და თუცა კიდევ ერთხელ თქვათ, ეხლა ბუნებრივია, რომ არაორდინალური ვითარება შეიქმნა. ის, რომ ჩვენ ვიცით თარიღი, ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ გვახსოვს, ოდესაც თქვათ გასულ არჩევნებზე ბოლო წუთებამდე, ბოლო წამებამდე კი არავინ არ იცოდა, როდის თქვათ დაინიშნა თარიღი და ეს რა თქმა უნდა არ იყო სასურველი, იყო ძალიან ცუდი. ამ მხრივ თქვათ ეს დადებითია, კარგია, რომ ოდესაც თქვათ ეს საარჩევნო პროცესი საკმაოდ რთულია, გრძელვადიანი დაგეგმვა სიტყვა და ამ კუთხით ეს არის ნამდვილად დადებითი მომენტი. მეორე, ალბათ ჯობდა უკეთ გათვლილიყო, რადგან მართლაც ვეთანხმები, ახლა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ 6 თვით ადრე, მხოლოდ და მხოლოდ არ არის ეს საბიუჯეტო ხარჯების თქვათ ზედმეტად დახარჯვა. რაც ახლა ბუნებრივია, ახლა საბიუჯეტო თანხები ზედა საზღვარგარეთ ქვეყანაში რამდენიმე მილიონი, 7 მილიონი, 8 მილიონი საკმაოდ დიდი თანხა. აქ შეიძლება რომელიმე სერიოზული პროგრამა გააკეთო, ესეთია. მეორეს გარკვეულ უხერხულებას ქმნის თვითონ ტელევიზიების სისტემას, რადგან ჩვენ გამონდებლობით გვაქვს თავისუფალი საეთერო დრო და ასე შემდეგ, რაც ახლა ტელევიზიების სისტემას ვთქვათ, მედია საშუალებები ჩვენთვის არ არის თემა, რომელიც ახლა სულ ერთია, როგორ იქნება, აქაც არის პრობლემა. აქინა გამომდინარე, ალბათ მოსაძებნი არის ისეთი ვარიანტი, რომელი ვარიანტითაც ყველა ეს უხერხულობები, ყველა ეს ვთქვათ გარკვეული ვთქვათ არაორდინალური ვითარები და გამომდინარე, გარკვეულად შეიცვალოს. ახლა მე ნამდვილად არ ვიცი, მე საინფორმაციო საშუალებებს წავიკითხეთ ეს, რომ ვთქვათ გარკვეული ინიციატივები ვთქვათ ამას აღმოჩნდა, რა უნდა გავაკეთოთ. თვლირობს, ორი 6 თვით ადრე შეუძლებელია, რთულია, ძალიან რთულია. ჩვენ რესპუბლიკური პარტია რამოცემულობას იქნება დემოცემულობით ჩავაგმევით, ბუნებრივია, თუმცა უმჯობესი იყო ეს მომხდარიყო შესაბამისი კარგი გათვლების შემდეგ ყველა მხრიდან. ანუ უკვე დაიწყო იმაზე საუბარი, რომ შესაძლო არის საარჩევნო კოდექსში გახდეს ცვლილებების შეტანა, ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან პრეზიდენტსა და მთავრობას შორის აქვს ადგილი შეუთანხმებლობას, ამას აცხადებს როგორც ოპოზიცია, ასევე მართველი კოალიციის რამდენიმე წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში იქნება თუ არა დაუშვათ ეს პანაცეა, საკანონმდებლო დონეზე მიღებული ინიციატივა, რომ ყველანაირი სპეკულაცია ამ თემასთან დაკავშირებით იყოს დღეს ეს რეგიდან მოხსნილი? ხო, აქ ბუნებრივია, ეხლა ყველაზე მეტი შეუსამბობა გამოიწვია იმან, რომ თქვათ ფათოლისას დაინიშნა, რომ თქვათ არჩევნები და ძალაში შევიდეს აგვისტოდან, აქვე წარმოიქმნა ის, რომ არჩევნების დაინიშნა ერთი კვირის შემდეგ უკვე ის თქვათ შესაბამის უხლები მოქმედებაში მოდის, მათ შორის თქვათ შეზღუდვა ადმინისტრაციული ხარჯების, ასევე თქვათ საეთერო და ასე შემდეგ ყველაფერი. ამიტომ ახლა მე არ ვიცი ახლა სამდენად იქნება ჩემთვის ეს თემა, მეც ასე თქვათ მხოლოდ ეხლახან გავიგე, რომ ასეთი რამ შეიძლება იყოს ინიციატივა. ეხლა თუ მსჯელობის საკითხი უნდა იყოს, თუ როგორ შეიძლება ამ მდგომარეობიდან გამოვიდეთ. ამ მდგომარეობიდან გამოსავალი თუ ეს არის და აქ ეხლა ლოგიკური თქვა წეანდები იქნება წარმოდგენილი, ბუნებრივია ახლა მსჯელობაც იქნება ამასთან დაკავშირებით. ხოლო და ხოლო თქვა ზეპირი განცხადების საფუძველზე ნამდვილად ვერაფერს ვერ ვიტყვი, თუმცა კიდევ ამბობ, რომ ამ საკითხის მოსაზრება სჭირდება ფაქტია და გამოსავლის პოვნა არის საჭირო. როგორც ცნობილი არის, საკუთარი ინიციატივები აქვს ინტერპარტიულ ჯგუფს, რომელიც აქტიურად მუშაობს ზოგადად საარჩევნო კოდექსზე, თუმცა მათი თქმით ეს კოდექსი არ შეესაბამება ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს და არ იძლევა დემოკრატიული სრულყოფილი არჩევნების ჩატარების საშუალებას. თქვენ რას უპასუხებდით მათ და როგორ შეაფასებდით იმ კანონ პროექტს და ზოგადად საარჩევნო კოდექსს, რომელიც დღეს მოქმედებს? პირველი, ჩვენ, როდესაც კოალიციამ
კოალიციის შიგნით, ასე თქვა და მოვილაპარაკეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვა რამოდენი შეგეთავაზონ. პირველ ყოვლისა, არსებული რეალობა იყო. ახლა ისო თქვა იქ პოლიტიკურ ჯგუფთან ნაწილს და მათ შორის ჩვენს თქვა არ ვიქნებოდი წინააღმდეგი თუკი ეხლავე 2016 წლიდან იქნებოდა პროპორციული არჩევნები, რადგან მიგვაჩნია ეს უფრო სამართლიანი არჩევნებია, მაგრამ არსებული რეალობინა გამოდინარე, იქნება გამოდინარე, რომ საკონსტიტუციოს ადამიანების ხმები ჭირდება, თავისთავად არ მოდის ასეთი და ასეთი გადაწყვეტილებები, აქინა გამოდინარე, თქვა მოინახა ისეთი ვარიანტი, რომელიც იყო გარკვეული გამოსავალი, ერთი რომ უკვე ამარჩენების შემდგომ არჩევნებს ამოთო იქნება მთლიან პროპორციული, ანუ ამ ესე იგი შემოთავაზება რაც იყო კოალიციიდან და შემდგომ ის რაც იყო თქვა ვენეციის კომისიიდან და საერთო ზოგადად უთანაბრობა საარჩევნო ოლქებს, ეს უთანაბრობა გასწორდა. მე არ ვთვლი რომ ეს თქვა გარკვეულ თქვა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს ეწინააღმდეგება, რადგან ახლა არავის არ უთქვია თქვა და მაჟორიტარული არჩევნები ეს თქვა არადემოკრატიულია და ასე შემდეგ. აქინა გამომდინარე ჩვენ მაგალითად რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელიც თქვა კოალიციის შემოგვიდგენობაში ჩვენ მოვილაპარაკეთ რომ თქვა ასეთი პროექტით, ასეთ პროექტში ჩევიტანეთ პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებისათვის და ჩვენ ასაგრულია, თქვა მიუხედავად ჩვენი განცხადებისა, ჩვენ გარკვეულად საგი გავდიოთ არჩევნებზე, ანიშნავს ის, რომ ჩვენ ესე გარკვეულ კოალიციურ შეთანხმებებზე თქვა უარი თქვათ. რა თქმა უნდა, ყველა მოსაზრებას აქვს თავისი არგუმენტები, მოსაზრებასაც რომ ეხლავე გავაკეთოთ, მაგრამ კიდევ არგუმენტები შეიძლება შესაბამისი თქვა გაფორმება და ამ გაფორმებისათვის ეს გარკვეული თქვა ნაზავი ვარიანტი, რომელიც კიდევ უფრო არა ერთი თვის განმავლობაში მსჯელობების საგანი იყო, ფიქრობ რომ იმ ეტაპზე მეტის მიღწევა ალბათ შეუძლებელი იქნებოდა. განსაკუთრებით ინტერპარტიული ჯგუფი ჩვენ ვიცით რომ აპროტესტებს მაჟორიტარულ სისტემას და ბოლო დროს ისინი აქტიურად აპროტესტებენ იმ ოლქებად იმ დაყოფას რომელიც შესთავაზა ხელისუფლებამ ყველა მონაწილე სუბიექტს არჩევნებისას. თქვენ ხედავთ თუ არა დაუშვათ პრობლემას იმას რასაც აცხადებს ოპოზიცია? მე ზოგადად პრობლემას ვერ ვხედავ იმ მოტივებიდან გამომდინარე რა მოტივებსაც ამბობენ თქვა რა არის მოტივი. ჩვენ ვირჩევთ პარლამენტის წევრს რომელიც უნდა იმუშაოს ქვეყნის პარლამენტში. ერთხელ ვამბობთ იმას, რომ თქვათ მაჟორიტარი, რა თქმა უნდა, იმ ოლქში, რომელი ოლქიც არის, იმ ოლქში თქვათ მეტი ინფორმაცია აქვს, მეტად თქვათ მიაქვს საჭირო ადგილებზე, თუმცა მისი მთავარი სამუშაო არის პარლამენტში. და მან უნდა მიიღოს საკანონმდებლო საქმიანობაში მონაწილეობა. მთავარი ეს არის. ეხლა ის რომ დღეს არსებობს გარკვეული რაიონული მოწყობა, მუნიციპალური მოწყობა, რომელიც არ არის ახალი და რომელიც ჩვენ გადმოგვქვა საბჭოთა მემკვიდრეობით და ამიტომ ახლა ჩემთვის გაუგებარია მაგალითად რატომ არის რომ თქვა მაგალითად ჩემ შემთხვევაში მე ვარ ხარაგაულის მაჟორიტარი, თუ ხარაგაული ბაღდადის და ზესტაფონის ნაწილში თქვა იქნებიან ადამიანები, მათმა უნდა აერჩიონ თავიანთი წარმომადგენელი ცენტრალურ ესე საქართველოს პარლამენტში, რომელსაც ევალება სწორედ უფრო მეტი კონცენტრაცია გააკეთოს იმ გარკვეულ რეგიონზე, თუმცა ეს არის მთელი საქართველოს დეპუტატი, მას მაგალითად ჩემთვის თქვა პრობლემა რომელიც ეხება სენაკს, რაც არ არის უცხო, სენაკში თუ რაღაც პრობლემა გასაოცარია, მე ვჭირდები იმ საქმეს, თქო სენაკი რა არის და ხარაგაული რა, აქედან გამოგეუბნები, მე არ ვხედავ ამაში პრობლემას, ძალიან თითით გამოწვევილია ამ კუთხით ეს პრობლემები. მოდი შეგაწყვეტენ კიდევ ისინი ამასთან დაკავშირებით ჩვენთანაც ეთერში აცხადებენ რომ სწორედ ეს არის მათი აზრით პრობლემა რომ მაჟორიტარები ამ ოლქების მიხედვით არ ემთხოვებიან ადგილობრივი თვითმართველობის იმართველებს რომელიც ახლა მოხდა. სწორედ ამაზე მე ნებისმიერ ადამიანთან თქვა შევარ დებატებში, რატო უნდა ემთხოვოდნენ მაგალითად მე პირადად როგორც მაჟორიტარს. რა საქმე მაქვს ადგილობრივი თვითმართველობასთან? ჩვენ ავირჩიეთ ყავს არჩეული გამგებლები, ყავს არჩეული საკრებულოები, ჩვენ რამე უნდა უკარნახოთ, მაგრამ რატო უნდა ემთხოვოდეს თქვა ეს თქვა მუნიციპალურ რაიონს, თქვა მუნიციპალურ თქვა ერთეულის თქვა ტერიტორიას, რატო უნდა ერთეულდეს თქვა მოჟორიტორული ორქი? აი აბსოლუტურად ლოგიკა არ აქვს ამას, იმიტომ რომ კიდევ თვითმართველობა თუ ამოთო თვითმართველობა დამოუკიდებელია, საერთოდ მათ ვინც მაგათ მეც ვარ ამის ისჩიო ადამიანთა რიცხვი, რომელსაც მიაჩნია პროპორციული არჩევნები უფრო სამართლიანია და ჩვენ პირობებში მაინც პოსაბჭოთა ქვეყანა ვარ, ჩვენ პირობებში უფრო მეტად დააჩქაროს პოლიტიკურ პროცესებს და უფრო მეტად შექმნის ასე თქვა პოლიტიკურ აგველს, აქინა გამომდინარე სწორედ რომ ჩვენ პირიქით უნდა ვამბობდეთ ამას რომ აი თქვა პროპორციულზე რომ გადავათ 2016 წელს მე ვის დეპუტატი იქნება მაგალითად ეს, ამიტომ ლაპარაკობ ჩვენ თქვა რეგიონულ პროპორციულ სისტემებს და შემდეგ არსებობს ბევრი მოდელი რომელიც კარგად მუშაობს
და აქ ინა გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიტყვი დღევანდელ მოწმობლობაში გამომდინარე პარლამენტის წევრთა განწყობებიდან გამომდინარე ეს ვარიანტი რომელიც შეუმთავაზეთ იმ ეტაპზე იყო ყველაზე ისეთი ვარიანტი სადაც ოპტიმალურ კომისიის თქვა ჩენიშნები და წინადადებების გათვალისწინებულიყო და ამასთან თანაბრობაც ყოფილიყო და ამასთან პროპორციული ელემენტი სერიოზული ყოფილიყო როგორც იყო ახამდე. ბატონო და მაყურებელი ყოველ ხაზზე კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო, დეპუტატები, ჩემი აზრით, საქართველოს ამ ეტაპზე საერთოდ არ ჭირდება. იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა მეც ვთვლი რომ დეპუტატები საერთოდ ხალხის სადღესავდოდ საერთოდ ხალხისთვის არ მუშაობენ. არაეფექტურია ეს ყველაფერი. ანუ თქვენ გულისხმობთ მაჟორიტარ დეპუტატებს თუ ზოგადად დეპუტატების ინსტიტუციის ფუნქციას? საერთოდ არ ჭირდება. ანუ თქვენი აზრით ჩვენ არ გჭირდება პარლამენტი საერთოდ? საერთოდ დროებით ანტიკრიზისული საბჭო უნდა შემოვიღოთ, იმიტომ რომ ეს თქვენი სტუმარი რამდენი ხანია მე უსმენ ტელევიზორში გამოდის და ამით ქარხნები და ფაბრიკები ხო არ გაიხსნება. ეს არის просто ლაპარაკი, მეტი არ არის. გასაგები აქ მადლობთ. ეს პოზიციის დაფიქსირება. ამაზე თუნდაც ვერც უპასუხებს, ყველა ადამიანს აქვს უფლება თავის პოზიცია ქონდეს და ბატონსაც აქვს უფლება რომ ასე იფიქროს, თუმცა მე ვსურვები რომ პარლამენტი უფრო მეტად ქვედუნარიანი იყოს, უფრო უკეთ მუშაობდეს თქვა კანონებზე და ამ პარლამენტზე უკეთესი პარლამენტი, ბევრად უკეთესი უნდა ქონდეს მომავალი პარლამენტი და შემდგომ, თუმცა ისო ჩვენ პარლამენტი არ გვინდა და რაღაც რა თქვა კრიზისული საბჭო რა. ბატონო, და მოდით ვისაუბროთ უშუალოდ რესპუბლიკურ პარტიაზე. ვიცით, რომ 2016 წელს თქვენ დამოუკიდებლად გადიხართ არჩევნებზე და ამასთან დაკავშირებით ბოლო დროს ასევე გვესმის სპეკულაციები და კითხვები, როდის დატოვებენ თანამდებობებს რესპუბლიკელი მინისტრები, რომლებიც ავარაუდოთ უნდა იყვნენ საარჩევნო სიაში. შეხოთაშორის ეს ცოტა უცნაურია, რომ ესე იგი ზედმეტი ყურადღება გადადის იმ თემაზე, რომელიც სულაც არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამასთან დაკავშირებით აი ეს საინტერესო რომ რატომ წამოტივდით და საერთოდ ამასთან დაკავშირებით ჩვენს გავაკეთეთ განცხადება, როდესაც თქვით რომ ტოვებთ კოალიციას, ჩვენს გავაკეთეთ 26-27 ვთქვათ მარტის განცხადებაში, როდესაც თქვით ესე გადაწყვეტილება ჩვენი ეროვნული კომიტეტის, ჩვენ თქვით რომ სწორედ რომ ჩვენ საით უნდა წავიდეთ, იმისკენ უნდა წავიდეთ, რომ პოლიტიკური ჯგუფები ერთმანეთს წრები არიან, თუ იმისკენ წავიდეთ, რომ თქვათ პოლიტიკური პარტია ქვეყნისთვის არის. დღეს ჩვენ ვარ თავრობაში, ეს თავრობა ამ ქვეყნის თავრობა, ჩემი მტერი ხო არ არის თავრობა. აქედან გამომდინარე, აი ესეთი კითხვა ცივილიზებულ ქვეყანაში ალბათ ვერც გაიგებს ვერავინ, რატომ უნდა დასვა ასეთი კითხვა? ჩვენ თქვით ამასთან დაკავშირებით და სხვა შეს პრემიერმაც გააკეთა რომ ჩვენს ესე იგი ჩვენი ესე იგი პარტიის წევრი მინისტრებიდან გამოდნენ თავის პოზიციაზე და ჩვენს თქვით რომ ეს იქნება დამოკიდებული პარტიას სტრატეგია იქნება რა ვთქვათ ვთქვათ რომელი მომენტსაც იქნება, სწორედ ამიტომა პარტია იმიტომაც მას თავისი ვთქვათ ეროვნული კომიტეტი ჩვენ შემთხვევაში რომელიც იღებს ასეთ გადაწყვეტილებას. აქ ინა გამომდინარე პირიქით უნდა ვთქვათ რომ საზოგადოებისთვის ეს სიახლეა ის რომ ჩვენ ამ ციკლის დასასრულამდე, ამ საარჩევნო ციკლის დასასრულამდე ვართ ხელისუფლებაში, ვართ კოალიციაში და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ჩვენი ამოცანები, არჩევნებია რთული არჩევნებია, ნებისმიერი არჩევნები რთულია, ჩვენი ამოცანები გვაქვს, ჩვენ კონკურენტები ვართ და ასე ესეც სულაც არ უშლის ერთმანეთს ხელს, რომ თქვათ მინისტრო წარმოდებით იღვაწოს თავის ადგილზე და პარტიამ ესე იგი თავისი თქვათ კამპანია წარმოოს და ამასთან დაკავშირებით ახლა ბუნებრივია, ახლა თუ კი მინისტრი შედის ამ პარტიულ სიაში, ან და ხდება, ხო, არის სიაში და თავისთავად ან მაჟორიტარია, ახლა ბუნებრივია კანონმდებლობა ამასთან დაკავშირებით თავის მოთხოვნები აქვს ერთ თვით ადრე გადადგომა და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ამბობთ. ამიტომ ეს კითხვა, ესე იგი, ეს კითხვა არ არის პირიქით, ალბათ მეტი კითხვა უნდა იყოს იმისათვის, რომ თქვათ ამ პირობებში, როდესაც პირველად საქართველოში პარტიები, რომლებიც დამოუკიდებლად გადიან არჩევნებზე, რჩებიან კოალიციაში, თქვათ აქ რა მინუსია, რა პლუსია, როგორ ახერხებთ ამ პირველად ხდებს? აი ამ საკითხზე უფრო მეტი უნდა იყოს მსჯელობა, ვიდრე იმაზე, რომ
გადადგებიან თუ არ გადადგებიან, აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა აი ისე რომ დაუბრუნდეთ ამ კითხვას, როგორ წარიმართება თქვენი მუშაობა თუნდაც პარლამენტში უმრავლესობასთან იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ვხედავთ ყოველ შემთხვევაში მედია საშუალებებიდან ესე ჩანს, რომ რესპუბლიკურ პარტიას და კონკრეტულად ქართულ ოცნებას შორის სიტუაცია დაიძაბა, ჩვენ გვახსოვს თქვენი დაპირისპირება ეკბ ესელიასთან სიტყვიერი პარლამენტში და დღეს ამას დაემატა კიდევ თამას მეჭიაურის განცხადება, საკმაოდ უცნაური, მან ქართული ოცნების და რესპუბლიკელებს შორის არსებულ ურთიერთობას უწოდა ირაკლი მეფესა და კოხთა ბელა შორის დამოკიდებულება. მე არ კითხვას არ ვსაუბრობ ისე, რომ თქვენ პიროვნულად შეაფასოთ ეს განცხადებები. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის აი ამ პირობებში როგორ მოახერხებთ თქვენ და ქართული ოცნებაც ვალდებულებების შესრულებას. კარგით, მაინც მოვიყვანოთ ეს მაგალითები და აქედან შევესწრები პასუხი გავცე. პირველი, რაც იყო გაბატონ ეკას შორის, ჩემს შორის გარკვეული თქვა დავა, ეს იყო აბსოლუტურად კონკრეტულ საკითხზე. მე დავსვი აბსოლუტურად კონკრეტული შეკითხვა. აღმოჩნდა ეხლა რომ ჩემგან დასმული საკითხი მართლაც პრობლემურია და თვითონაც იზიარებენ უკვე თქვა ინიციატორები ამ კანონის, რომ იმუხთან დაკავშირებით სადაც დავსვი. აქ საკითხი იმუხთან დაკავშირებით პრობლემებია, ამასთან დაკავშირებით წერილიც მიიღო მან, სადაც მეცნიერთა ჯგუფიც, ასევე თქვა ალტერნატიული პედაგოგიის მეთოდიკით მომუშავეს საბავშვო დაწესებულებმა, იგივე გააკეთეს შემდგომ და ძალიან კარგია, რომ ჩვენ ნახულობთ საერთო ენას. ეხლა გარკვეულწილად შეიძლება ნებისმიერ ადამიანს უთხრა, რომ აი პოლიტიკაში აქ ჩაურიო სიტყვა პოლიტიკა, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ, არ ვიცი, ამ სიტყვის არება, რომ ცვლის ადამიანის პოლიტიკა. მე ასევე ვეთყოდი ამ გაცხადებამდე, ერთი თვით ადრეს, ორი თვით ადრეს, თუ გაუგებრობა იქნებოდა. საქმიანი იყო, აბსოლუტურად საქმიანი საუბარი იყო, საქმიანი დავსვი კითხვა, მე ვთქვა გაბატონ ეკარო ეს კითხვა, თქვა დაღესტანიად ისე ვერ გაიგო როგორც თქვა, ამას არ მოყოლია, პირდაპირ იგი ჩვენ გავაგზავნეთ ამ განოპროექციო მუშაო, უნდა მივიღო ჩვენ მთავარი ამოცანა, მივიღოთ ესეთ კანონი. რა შეიძლება ბატონ თამას, ახლა ბატონ თამასგან ასეთი განცხადებები ახლა პირველი არ არის. მე არ ვიცი ახლა, მე ჩვენ ერთ კომიტეტში ვარ, მისი პირველი მოადგილეა ჩვენ უამრავი საქმე კომიტეტში. და მე მგონი ჯობია იმ ცხენს მივხვდეთ, რომელიც ცხენზედაც ვზივართ და ძალიან ბევრი საქმეა. და ასევე ახლა ჩემი აზრით არავის საქმე არა, ჩვენ არავის ცხენზე ჩაჭიდებული არა ვართ, თქვა არავის და თუ ვინმეა ყველამ თავის ხელს მიხედოთ, ასე ვთქვათ რა. და ჩვენებთან დაკავშირებით ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, თუმცა მანამდე მაყურებელი რომ მაყურებელი ყავს ხაზზე და კითხვა არის თქვენთან, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოიხედეთ რა. მე გამარჯობა თქვენ. გამარჯობათ. მოიხედეთ რა, ის კაცი რომ მოიდა ახლა და გალამწა ეკასე მაზანა. დაგვაცალონ, დაგვაცალონ ამ ნაციონალებმა. ვეღარ მომიშორეთ ეგენი და დაგვაცალონ, კაცო, წეს ხალხი ვარ სამ ქვეყანაზე. ეს კაცი რას აშარებს, სულაც ლაპარაკობს თუ რა არის? გმადლობთ. ამ ნაციონალებმა გენაცვალე დავაცალონ. გმადლობთ. ესეთ პოზიციის დაფიქსირება იყო. აი დავაცალოთ ერთხელ. ბოლო კითხვასაც დაგისვათ არჩევნებთან დაკავშირებით. ყველა პარტია, რომელიც არჩევნებში იღებს მონაწილეობას, უკვე აქტიურად ემზადება თავის წინასაარჩევნო პლატფორმის წარდგენისთვის და მუშაობს სხვადასხვა პროგრამებს ნებისმიერ მიმართულებით. რა ხდება რესპუბლიკურ პარტიაში ამ კუთხით და დაახლოებით როდისთვის იგეგმება უკვე საარჩევნო სიის თქვენი მხარდაჭერებისთვის წარდგენა? ხო, ნამდვილად სიას მე ნამდვილად ვერ გეტყვით, ახლა თარიღის დასახელებად ცოტა არასერიოზულია, თუმცა ეს ვთქვათ არჩევნული 6 თვე დარჩენილი, ჩვენ ბუნებრივია დავიწყეთ პროცესი, რომელსაც არჩევნებისათვის კამპანიისათვის სამზადისს იქვია. ჩვენ გუშინაც ჰქონდა კონფერენცია, სადაც ჩვენ გარკვეულწილად სწორედ ჩვენ ვთქვათ ეკონომიკურ პლატფორმასთან დაკავშირებით გარკვეული აზრები გავცვალეთ, ასევე სხვა ესე პოლიტიკურ თემებზე, სტრატეგიაზე. ამიტომ ჩვენ სერიოზულად მუშაობთ. ბუნებრივია, ჩვენ ვთვლით, რომ ეს იქნება ალბათ პირველი არჩევნები, სადაც პროგრამებთან დაკავშირებით, ხედვებთან დაკავშირებით ადამიანები უფრო მეტად ყურადღებიანი იქნებიან. ჩვენ უნდა შევქმნათ ყველამის გარემო, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა აქამდე ვთქვათ გარკვეული ამოცანები, ვთქვათ ვიღაც მოგვეშორებია ხელისუფლებიდან და ასე შემდეგ. დღეს სხვა ამოცანაა. ამოცანა ის, რომ ჩვენ ვხდებით, თქო ცივილიზებული სამყაროს ნაწილი ვხდებით ნელ-ნელა და სწორედ რომ ამისკენ უნდა გადავდგათ ახლა ნაბიჯირო, ჩვენ პროგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რესპუბლიკელებმაც, ის ადამიანები რომლებიც იზიარებენ ჩვენ ხედვებს, იზიარებენ თქვათ იმ თქვათ მიმართულებას რა ჩვენ გვაქვს, აქედან გავუბნდნენ რამდენი ასეთი ადამიანი ამას არჩევნები აჩვენებს. არჩევნები აჩვენებს ამას და აქედან გავუბნდნენ ჩვენ სწორედ ასე გეგმავთ, რომ იმ ადამიანებს შორის, რომლებიც არიან პოტენციალურად ჩვენი აუჩვენლები, ჩვენ უნდა მივიდეთ მათთან ახლოს, უნდა გავაცნოთ ჩვენი პროგრამა, მაგრამ კიდევ ამბობ, ჩვენ ეხლავე ამბობთ, რომ მომავალში როდესაც არჩევნები დამთავრდება,
და გარკვეულ კოალიციაზე იქნება საუბარი, სწორედ და სწორედ ჩვენი პროგრამიდან გამომართ ყველა ჩვენ ყველასა ურთიერთობა გვექნება ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე და არა რაღაც მერკანტილური ინტერესებიდან გამომდინარე. Რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, სოციალური რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო ჩვენს მომავალი დავბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი არის პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ რებანოიძე. ბატონ ნოდარ, ხარაგაული ყავს ხაზზე და კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, ბატონ ნოდარ. მოგესალმებით. ჩვენ გვაინტერესებს მაღალმთიან რეგიონთან დაკავშირებით, აი რომელი სოფლები დაემატება კიდე ხარაგაულის რაიონთან მაღალმთიან სოფლებს. ხსენებთ. მადლობთ. ხარაგაულთან დაკავშირებით, როდესაც უკვე ახალი წინა შევიდა უკვე ახალი კანონი, აქედან გამომდინარე, რამდენიმე სოფელს, მათ შორის სოფელ წიფას, სოფელ ნადაბურს, სოფელ ზვარეს, ჭრილს, ასე თქვა, შეუცვლა სტატუსს, თუმცა დამატებით მიიღეს სხვა სოფლებმა სტატუსი, იგივე მაგალითად წიფის ერთეულში, თქვა გულათუმასა, გუგუდათუმას სტატუსი დარჩა. აქედან გამომდინარე, რომ ესე იგი თის საბჭომ, რომლის შემადგენლობაში სხვა შორის მეც ვარ, თის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ კანონიდან გამომდინარე 800-მდე დაბლა არ განეხილა სხვა სოფლები. მე ამასთან დაკავშირებით შესაბამისი ინფორმაციები მოვიპოვე ჩემი ინიციატივით, მაგალითად ჩემი თხოვნით, საჯარო რეესტრის წარმომადგენლები იქ ესე კარტოგრაფიული სამსახურიდან ჩამოსული მაგალითად სოფელ წიფაში, სადაც დაფიქსირდა, რომ თქვა წიფაში არის ადგილები, რომელიც არის 800-მდე ნაკლები, 720, 730, მაგრამ არის დასახლებები, რომელიც 800-მდე ბევრად მაღლა, მაგალითად 860, 880 მეტრი და ყველა იმ სოფლებიდან, რომლებიც ამოვიდა მთის კანონიდან 800-მდე მაღლა ცხოვრებნები არიან. ეს საკითხი ხო ჩვენ ესე თვითმართველობამ გადააგზავნა ინფრასტრუქტურის ეგრეთოლ სამინისტროში და მთის საბჭოზე უკვე გამოვა, რადგან თქვენ თავიდანვე მოვილაპარაკეთ, რომ ოდესაც მივიღეთ პირველი ამ სოფლების ჩამონათვალი და ამტკიცდა, მოგეხსენებათ მანამდე კანონში იყო თვითონვე სოფლების ჩამონათვალი, ახლა უკვე მთავრობა ამტკიცებს ამ ჩამონათვალს და მეორე 10 წელს განმავლობაში აღარ იცვლება მთის საბჭოზე იქნება გასახილველი საკითხი, მთის საბჭო როგორც ვთქვით შეიძლება ამთვის ბოლომდე, ანდა თქვათ მაისის დასაწყისში თქვათ გამოიმართოს, სადაც ეს საკითხები იქნება დაახლოებით, როგორც ვიცი, იქ რა თქმა უნდა არა მარტო ხარაგაული, არამედ 400-მდე სოფლიდან არის იგივე მონაცემები. მე ვთვლი, რომ თქვათ აღებულია გეოგრაფიული ცენტრები და გეოგრაფიული ცენტრში მართლაც თქვათ გინა ციფა ვიღოთ, ანდა ზვარი, ანდა ეს სოფლები, რომელიც არ მოხვდა, თქვათ მათი ცენტრები, სადაც არის სკოლა, სადაც არის საბავშვო ბაღი, მართლაც არის 800-მდე დაბლა, თუმცა არც ერთი ნორმატიული აქტი არ ამბობს იმას, რომ აუცილებლად რომ ცენტრად ითვლება მაგალითად სკოლა ან ადმინისტრაციული შენობა, თავარია სოფელი როგორ არის განლაგებული. მე მაქვს იმედი და რომ გვაქვს არგუმენტები იმისა, რომ ხარაგაულიდან ჩამოთვლილი სოფლის, მე მგონი ყველას აქვს შანსი, არგუმენტები გვაქვს ყველასთან დაკავშირებით, ახლა მსჯელობა იქნება, მთის საბჭოს გაზრდილებას იღებს რამდენიმე ათეული ადამიანი და აქედან გამომდინარე მეც მეორე მთის საბჭოს წევრი ვარ, მე შევესწრები, რომ ეს არგუმენტები, რომელიც ჩვენ გადაგზავნილი გვაქვს ჩვენთან თან პერიოდულად მუშაობთ რეგიონულ სამინისტროსთან, რომ თქვა დოკუმენტები იყოს სრულყოფილი, შესაბამისი თქვა კვლევებიც არის ჩატარებული და ჩვენ გვაქვს გარკვეული არგუმენტები და მე მაქვს იმედი, რომ ეს რიცხვი, ეს ექვსი სოფელი, რაც არის დღეს მდგომარეობით ხარაგაულის მუნიციპალიტეტიდან მთის საბჭოში, ამ სოფლიდან რიცხვი მინიმუმ რამოდენიმე თვე გაიზრდება. ამის საფუძვლები მე ამის იმედი მაქვს, თუმცა აქ საბჭომ უნდა მიიღოს გაზრდილება ამას დაკავშირებით. საკმარისი მასალები ჩემი აზრით არის, რომ გადაწყვეტილება იქნას მიღებული. რამდენად საკმარისი იქნება ეს არგუმენტები, რაც არის წარსგენილი ამ გაზრდილების მისაღებად, ნახოთ, იმედი მაქვს. ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი არის მთის კანონი და განსაკუთრებით იმ მიზნისთვის, ერთ-ერთი მიზანი, რომელიც ამ მთის კანონს აქვს დასახული, ეს არის სწორედ მოსახლეობისგან დაცლილი მაღალმთიანი რეგიონების მოსახლეობის შევსება და შეიძლება ფინანსური თვალსაზრისით ორ ნაწილად გავყოთ ეს კანონი. ეს არის სოციალური შეღავათები მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები პირებისთვის და მეორე არის ეკონომიკური შემადგენელი საწარმოებისთვის სხვადასხვა შეღავათების კუთხით. პირველზე კითხავ ჯერ, ძალიან ბევრი შეღავათი, ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათები იქნება ფიზიკური პირებისთვის დაწესებული და ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გვსმენიათ, თუნდაც ჩვენ გადაცემაში ოპოზიციის კრიტიკა და შეფასება, რომ საქართველოს ბიუჯეტი ამას ვერ გაუძლებს ფინანსურად. თქვენ რას უპასუხებთ მათ?
ერთი რამ თავიდანვე დავიწყებ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხო მთის კანონი არ არის პანაცია და მხოლოდ და მხოლოდ ეს კანონი თქვა ვერ ამოიწევს, ვერ გამოიწევს მთის სრულყოფილ აღორძინებას, მაგრამ საწყის ეტაპზე, სანამ ქვეყანაში თქვა უფრო მეტი ბიუჯეტი იქნება, ბევრჯერ მეტი ბიუჯეტი იქნება და უკვე მეორე თქვა სხვა ამოცანების დადგება და სხვა გადაწყვეტილებები შეიძლება რომ მივიღოთ, ამ პერიოდამდე ამან გარკვეული ბიძგი უნდა მიცეს ამ რეგიონში მიგრაციის შეჩერებას და ამ რეგიონის შენარჩუნებას. აქედან გამომდინარე, მე არ ვფიქრობ, რომ ის ნახეს ეს მოცულობა, რაც არის, ეს დაახლოებით 40 მილიონის ფაგლებშია, წლიურ ბიუჯეტში, ეს არ უნდა იყოს ის თანხა, რომელზეც ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ასეთი ხარჯი არის, თქვა, ჩვენი ბიუჯეტი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ხარჯი შეიძლება უფრო მეტად კრიტიკული იყოს, ვიდრე სწორედ ამ ხარჯთან დაკავშირებით, თანაც აქედან 20 მილიონი არის ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის გამოყოფილი, რომელიც გაკეთება იმ არეალში, რომელ არეალს არის მთის ფის კანონის მოქმედებაში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამ კანონმა თავის დადებითი შედეგი უნდა მოიტანოს და შემდგომ კიდევ ამ კანონს უკვე მთლიანად ქვეყნის წინსვლა უნდა შეეხიდოს და ჩვენი ეკონომიკური წინსვლა უნდა შეეხიდოს ამ კანონს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი არის სწორედ საწარმოებისთვის გარკვეული შეღავათები და ამითი კანონ პროექტის ავტორები აცხადებენ, რომ ხელ შეუწყობენ არა მხოლოდ ეკონომიკის განვითარებას, როგორც ასეც, არამედ პირველ რიგში ადამიანების დასაქმებას, ვინც ამაღამთიან რეგიონებში მუშაობს. რეალურად იქნება თუ არა ეს დავუშვათ საკმარისი იმისთვის, რომ მოტივაცია გაიზარდოს მეწარმეების მხრიდან, რომ აიზამაიც ამაღამთიან რეგიონებში გახსნან მათ საწარმოები? ხო, ბუნებრივია, მხოლოდ თქვათ კანონის შეტანილი აი ვერ გამოიწვევს, ასე თქვათ, იმ ძალიან ასე ვთქვათ სერიოზულ ბიძს ამას ჭირდება ალბათ ესე იგი სერიოზული მუშაობა იმას დაკავშირებით. სხვა შეს როგორც მე ვიცი, ვთქვათ მთის საწარმო რეგისტრაციის მაინც და მაინც არ არის რაღაც დიდი ვთქვათ რაოდენობა, იმიტომ რომ ამას ჭირდება გადაწყობა, ჭირდება ამ კანონზე გადაწყობა, ჭირდება ბიზნესს არ შეუძლია ახლა დღესო გაუღე რაღაცები იმ კარებში იმ წუთში შევიდეს. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, ბიზნესს უნდა დაინტერესდეს, საკმაოდ კარგი შეღავათებია და აქედან გამომდინარე, მე მაქვს იმედი, რომ ვთქვათ იმ საქმიანობის ნაწილში, ახლა მოგესალმებით, ყველა საქმიანობა არ არის ვთქვათ იმ რეჟიმში, ასედაც ვთქვათ იგივე ვთქვათ სასტუმროები და ასე შემდეგ არ არის ამ რეჟიმში და აქედან გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ ასეთი საწარმოების რიცხვი იქნება და პირველ ყოვლისა ფიქრობ, რომ იმ ადამიანებმა, რომელიც სწორედ იმ არეალში ცხოვრობენ, მათი ინიციატივებიც უნდა იყოს და რადგან აქ შეიძლება ძალიან სერიოზული მოგება ნახოს საწარმოებს და ასევე რა თქმა უნდა იმ ადამიანებს საწარმოს გააკეთებს, საწარმოს ადამიანები შეიძლება დასაქმებად შეიძლება და ახლა თქვენ წარმოგიდგენთ, როცა ადამიანი თავის სახლშია, სოფელშია და გარდა თქვენ მიწისა თავის დამატებით შემოსავლის წყარო აქვს. მე იმედიანად ვარ განწყობილი, თუმცა კიდევ ვამბობ, ამას გადაწყობა შეიძლება, მოფიქრება შეიძლება, კანონი ეხლახან შევიდა ზალაში ამ წელს დაწყისიდან, აქედან გამომდინარე, ნახოთ მე შედეგების იმედი მაქვს. ამ შემთხვევაში ამ კანონის პირობებში ძალიან იზრდება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების როლიც, ვინაიდან ფაქტობრივად მათ ეკისრებათ აი კონტროლის გაწევა, რომელიც ამ შემთხვევაში არის აუცილებელი. თქვენ ხართ რეგიონული პოლიტიკის თვითმმართველობის კომიტეტის წევრიც, ამიტომ მინდა კითხო თქვენი აზრით, რამდენად მზად არიან თვითმმართველობის ერთეულები ამისთვის? ხო, ზოგადად ეხლა თვითმმართველობას რა თქმა უნდა ყველაზე სერიოზული როლი და ფუნქცია აქვს, მაგალითად მე ნებისმიერ ინიციატივა, რომელიც შეიძლება მთის კანონთან დაკავშირებით მჭირდებოდეს ინფორმაცია, მე ესე ვალდებული ვარ ეს გავაკეთო თვითმმართველობის არხებიდან, იმიტომ რომ კანონი პედაპირ ავალებს მას. ზოგადად თვითმმართველობას უნდა თქვათ ერთი რა, რომ ჩვენ აქ კვალიფიციური ადამიანის პრობლემები საერთოდ გვაქვს, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ეს არ ეხება, ეს ეხება ნებისმიერ მიმართულებით ადგილებზე ჩვენ არ ყავს ადამიანები, რომელსაც შეუძლია თქვათ მაღალხარისხიანად მეწლე დაღოს ადამიანები შეასრულონ ნებისმიერ მიმართულების თქვათ სამუშაოებს, ახლა ფინანსური ნაწილი იქნება, თქვათ ტექნიკური ნაწილი იქნება, სივრცითი მოწყობა იქნება, სხვადასხვა. აქაც მე ვფიქრობ, რომ აქ ამ სისტემა ჩამოყალიბება უნდა, რეგიონალურ სამინისტრო მუშაობს თქვათ თვითმმართველობებთან ამ მიმართულებით, რომ ეს სისტემები აიწყოს. მე არ ვფიქრობ, რომ თქვათ ფის კანონთან დაკავშირებით იმდენი სირთულეები იყოს, რომ ამის თქვათ მოქცევა ამ კანონში, რაც ევალება თვითმმართველობას, რომ მათმა განახორციელონ ეს, არ უნდა იყოს დიდ სირთულეებთან დაკავშირებით. თუ გადასამზადებელია, უნდა გადაამზადონ და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მე უფრო
ათ პირთვართველობაში თქვათ კვალიფიკაციის პრობლემას და უფრო სხვა კუთხით უფრო ხედავ ვიდრე მთის კანონთან მიმართებაში. ამაზე მე მგონი გადაეწყობიან და აქ ბევრი კითხვები ადაჩება. ხო, ამ შემთხვევაში ოპოზიციის იმიტომ აპელირებს აი თვითმმართველობებზე, იმიტომ რომ ხშირად იძახიან ისინი რომ დეცენტრალიზაციის ნაცვლად თვითმმართველობის სისტემის რეფორმირების შედეგად თვითმმართველობებში არის სრული განუკითხაობა ნეპოტიზმის კუთხით, კითხვის ნიშნებს ბადებს მათთან არსებული აიპები, სიპები და ასე შემდეგ და არ ხდება კონტროლი ბიუჯეტის შესრულება არ შესრულებაზე, ისინი ამაზე აპელირებენ აი შემთხვევაში. თქვენი შეფასება როგორი იქნება? მინდა ვთქვა რომ ამ სამი წლის განმავლობაში ამ თემაზე მე მგონი ჩემს ნე არცეთ ოპოზიციური სამსაუბრია. ეხლა ვთვლი რომ ეს არის ძალიან სერიოზული ხვრელი ჩვენს ესე იგი მართლობაში. ძალიან სერიოზული პრობლემები ამ კუთხით. ის რომ კარგია ჩვენ სერიოზული ნაბიჯები გადავდგით, მივიღეთ კანონი, რა თქმა უნდა ჯობდა ეს კანონი ყოფილიყო ცოტა სხვა სახის, და თქვა ჩემი აზრით თავდაპირველი ვარიანტი რაც იყო შემოსული ამ კანონის ბერად უკეთესი იყო და შემდგომ ამ შეთანხმებებმა და გარკვეულწილად თქვა ამ კანონმა უბრალოდ ეს სახე მიიღო, რომელიც ჩემი აზრით სადღაც შუაში დარჩენა მას ჭირდება გაგზელება, თუმცა თქვა თუ მივიღე დადებითი ტენდენცია მაგალითად ის რომ თქვა არჩევითი გამგებელია. ეხლა რამდენად დამოუკიდებელი არჩეული გამგებელი თქვა იმ ორგანოებისგან, რომელიც სულაც არ არის მათი ხელმძღვანელი გუბერნიის სახით, ეს ახლა ერთი თემაა, მაგრამ მეორე თემაა ყავს ჩვენ არჩეული გამგებლები, რომლებიც არიან დაცული, ყავს იქ საგრებულოები და ასევე ის რომ ვთქვათ კანონმდებლობაში გაჩნდა ჩანაწერები, რათა კაპიტალური ხარჯები უფრო მეტი იყოს და მიმდინარე ხარჯებში ვთქვათ მიმდინარე ხარჯები რაც იყო ცუდი მემკვიდრეობა მიღებული წინა ხელისუფლებებისგან ეს არ გაგრძელებულა. თუმცა უნდა ვთქვა რომ აქ ჩვენ არა თუ რამე გამოვასწორებთ მდგომარეობა, რომ მდგომარეობა კიდევ უფრო დავამძიმეთ. ის რომ ჩვენ გარკვეული რაოდენობები თქვით, რაღაც ფორმულა შეიქმნა რამდენიმე ადამიანმა უნდა იმუშაოს თქვა თვითმმართველობის ცენტრალურ ლაბორატორიებში, ანუ მე არ გულისხმობ აიპებს და სიპებს და შეფესებს და ასეთ სამეწარმეო სუბიექტებს, აქ ვერავითარი შედეგი ვერ მოგვცა. პირიქით აი მე სტატისტიკაც მაქვს ახლა, მაგალითად დასაქმებულთა რაოდენობა აქ არ შედის თბილისის და ქუთაისის მონაცემები. თუ 2000 მაგალითად 12 წელს იყო 8600 კაცი, უკვე 2014 წელს იყო უკვე 10400 კაცი. გაზრდილია რაოდენობა. შემდგომაც, თუმცა უკვე მერე შემცირდა 15-ში, იმიტომ რომ დაახლოებით 700 კაცამდე, იმიტომ ფორმულა მაიძულა, თუმცა თუ გადავხედავთ აიპებს, 2012 წელს იყო 24000 კაცამდე, ეხლა არის დაახლოებით 40000 კაცამდე, როცა არც თქვა არ შეცვლილა დიდად თქვათ ას პროგრამები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდევ უფრო ეს არის ძალიან რთული თემა ადამიანს ეხება, რომელსაც პირობითად ჰქვია დასაქმებულები ერთ ნაწილს, იმიტომ რომ შეუძლებელია ახლა. მაგრამ მეორე მხარეა არეფექტური ხარჯვა ბიუჯეტი ჩვენ მიგიყვანს მე კოლაფსურ მდგომარეობაში. თუ ეხლავე ჩვენ არ გადავდგით ნაბიჯები ამ მიმართულებით, აქ ჩვენ მივიღებთ ძალიან ძიმე და ძალიან ცუცურაც ისიც რომ მაგალითად აიპების ნაწილში ჩვენ თქვა ამ ნაწილში რაც ეხებოდა თქვა საჯარო სამსახურეებს, საჯარო მოხელეებს, აქ ტესტირების საკითხები შემოვიდა თვითმმართველობაში, თუმცა უკვე აიპების თემაში არავის არ ევალებ, ერთად უოსტები გონი ქუთაისმა გააკეთა რაღაც სისტემა, ანუ ადამიანთა აყვანა ხდება თქვათ ესე იგი თქვათ გაურკვევლად, თქვათ საგადრო პოლიტიკა ადამიანთა შერჩევა არ ხდება ეს როგორც უნდა ხდებოდეს, თავისთავად ახლა მე ამცხა ნეპოტიზმზე თქვათ რა ვთქვა, რამდენად ნაცსავები და ისინი არიან, მაგრამ ადამიანს როცა აქვს სუბიექტური გაცვლის მიღების საშუალება, ის როგორც წესი ხშირ შემთხვევაში სუბიექტურია, ან ესეთი განწყობის უნდა იყოს ადამიანი ობიექტურობა შეინარჩუნოს იქ სადაც მას სუბიექტურობის საშუალება აქვს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ ეს პრობლემა ეხლა სულ იქნება საარჩევნო წელი, სულ იქნება ასეთი პრობლემა, ჩვენ არ უნდა უყუროთ ჩვენს ადამიანებს როგორც საარჩევნო ხმებს, ჩვენ უნდა შევძლოთ მდგომარეობის გარღვევა. ეხლა თვითმმართველობებში ხარჯების უდიდესი ნაწილი მათი საკუთარი ბიუჯეტის იხარჯება, დიდი ნაწილი არის ადმინისტრაციული ხარჯი. თუ რამკეთება? დიდი ნაწილი, აბსოლუტურად დიდი ნაწილი თუ რამკეთება? ეს არის დელეგირებული უფლებამოსილების ნაწილი, რომელიც კეთება რეგიონალური და მუნიციპალური განვითარების ფონდებიდან, ანუ ეს არის ცენტრალური ბიუჯეტის თანხები. სწორედ კაპიტალური ხარჯები თუ რამ აქტივი იქნება დღეს, აქტივები იქნება ცენტრალური ბიუჯეტის ხარჯზე. ეს არის თანახმად ბიუჯეტის თვითონ. ადრე ფინანსთა სამინისტრო გადიოდა თქვა თვითონ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს, მე არ ვარ უფრო ახლაც ასე უნდა იყოს, დამოუკიდებლობა ის არის რომ
თქვა დამოუკიდებელი უნდა იყოს. დღეს ახლა არის პროექტებს არავინ არ გადის. მე ძალიან ბევრ ბიუჯეტს ბევრ მუნიციპალიტეტს შემიძლია თქვა რომ აქ დეფიციტური ბიუჯეტი და რაღაცა ხნის შემდეგ იქ აუცილებლად მოუწევთ რა ქვია ხარჯების შემცირება, ხარჯი 100-ია მაგალითად იმ მუნიციპალიტეტში, რომელსაც მე წარმოადგენ, იქ საკმაოდ ძიმე მდგომარეობა შეიქმნება გარკვეულ პერიოდის მერე, თუ ამას არ შეხედეთ. არ შეხედეთ ერთადერთი ორგანო, რომელიც ახლა თქვათ კანონიერად ამოწმებს, არის აუდიტი სამსახური, აუდიტი სამსახურის დასწრების დიდი ნაწილი, როგორც წესი, გაზიარებული არ არის ხომ, იმიტომ რეკომენდაცია და რეკომენდაციის შესრულება ხშირად არის ხომ, თქვათ პირებზე დამოკიდებული. ამიტომ მე ოპოზიციას გერდავეთ ახმები, კიდევ ჩვენც ასე ფიქრობთ. თვითონ მე ახალგაზრდა უმრავლესობაში ვარ, ახალგაზრდა კოალიციაში ვარ და კოალიციის უმრავლესობის შიგნით ამ საკითხთან დაკავშირებით არ არის ერთგვაროვანი დამოკიდება, თუმცა არიან ჩემი კოლეგები, რომელსაც ჩემგან განსხვავებული პოზიცია აქვს. აბას თუმანია ხაზზე კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. ვუდასტურებ დიდ პატივისცემას თქვენს რესპონდენტს. ლუბა, ვუდასტურებ დიდ პატივისცემას თქვენს რესპონდენტს. გამარჯობათ. მე ვარ ლია კოხოძე, ვცხოვრობ ადიგენის რაიონის სოფელ ხევაშენში. 26 წელიწადია ვმუშაობ აბასთუმანის სამხედროში, ექსმის პოზიციაზე. ჩემი სოფელს არ შეეხო მთის სტატუსი და ის სიკეთეები, რაც ახლა ეკუთვნის ექთანს და ექიმს, არ მეხება მე. ამიტომ ვთვლი, რომ ჩემი შრომის უფლება და როგორც ადამიანის უფლება თუნდაც ისეთი მხელას სტაჟის მქონე, როგორიც მე ვარ 26 წელიწადია ვმუშაობ, ნუ ვარ ძალიან ცუდ პოზიციაში. იმ პოზიციაში ექთნები, რომლებიც მუშაობენ ჩემს გვერდით, ერთსა და იგივე პირობებში, ერთსა და იგივე პოზიციაზე. ვფიქრობ, რომ მე ამ შემთხვევაში და ჩემნაირი აღმოჩნდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში, იმიტომ რომ სექტემბერში მათ ემატებათ ერთი პენსიის ოდენობა ექთანს, ორი პენსიის ოდენობა ექიმს. განა რამდენი ექთანი და ექიმია იმ ფაში, რომ მაინდამაინც იქ უნდა ცხოვრობდე, სადაც მუშაობდა. თუ შეიცვლება რამე ამ მიმართულებით და ნუ ეს სოფლები თუ შევა კიდე მთის სტატუსში, თუ განიხილება დამატებით ისია, ძალიან მაინტერესებს. გმადლობთ. კარგით. მე ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეულწილად უპასუხე, როდესაც ხარაგაულდა დარეკეს. ანუ სია დასრულებული არ არის, როდესაც პირველი სტომა იყო თუ არუსტები არის თვეში, იქვე ითქვა რომ ეს იყო სია, რომელიც თავდაპირველი ვარიანტი, შემდგომში უნდა წარმოედგინოს შესაბამისი არგუმენტები სხვა სოფლებთან დაკავშირებით და თუ კი ეს დააკმაყოფილებს და იმ კრიტერიუმებს, რაც ვთქვათ მთის კანონიდან გამოდის და ამასთან მთის საბჭომ ვთქვათ რა გადაწყვეტილებებს მიიღო და ფერმატიული აქტის სახით, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ცვლილებები მოხდება, თქვა დამატების სახით, ფიქრობ, რომ რაღაც ცვლილებები დაემატება. ეხლა ზოგადად წინა კანონში ისეთ ცვლილებები იყო მოქცეული, აი მაგალითად შეიძლება არ დამიჯეროთ, მაგრამ შავი ზღვის პირიეთის ცვლილებები იყო მოქცეული მაგალითის კანონში ჩამონათვალში, რომელიც არის, რადგან ხშირ შემთხვევაში ხდებოდა გარკვეული სუბიექტურად, ანუ თქვა თუ მაჟორიტარი კარგად იმუშავებდა თქვათ გარკვეულწილად თქვათ დააკმაყოფილა, მაგრამ მეც გეტყვით აგენ, მეც მაგალითად თორსა ჯერ კიდევ ის ძველი კანონი მოქმედებდა, ერთ-ერთი სოფელი ხარაგაულის, რომელსაც ეკუთვნოდა, იმიტომ რომ მასზე დაბალი სოფლები იყო თქვათ ამ კანონის არიე, სოფელი ჭდილი ასეთი, ჩემი ინიციატივითაც მე ვიყავი საკავანდო ინიციატივა, შევიყვანეთ ამ ჩამონათვალში, არა იმის გამო, იმის გამო რომ უფრო დაბალ სოფლებში აგვცელდებოდა. ზოგადად ეხლა ჩვენთვის რომ მოთხოვნები ისეთია, რომ შეიძლება მთელი საქართველო ესე იგი მთის რეგიონად იქცეს და მთის რეგიონის კანონი შეეხოს. ამიტომ რაღაც ზღვარი ბუნებრივია, გონირული ზღვარის დადგენა ძალიან რთული იყო. თვითონ კანონმაც არ დაადგინა ზღვარი, მან თქვა რომ 800 მეტრ ქვემოთაც შეიძლება გარკვეული საკითხების განხილვა, თუ კი იქ იყო ფერდობის დახრილობა, მიგრაციის ასევე დაშორება ცენტრალური მაგისტრალიდან სასაულ დაცემულებიდან და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ფაქტორია. თუმცა თუ კი სიმაღლესთან დაკავშირებით და წარმოხდებოდა გარკვეული თქვა დონეზე გაჩერება, ესე იგი გამოიწვევდა ჩვენ და ვერც გავუძლებდით ამას, ბიუჯეტი ვერ მეც გავგავუძლებდა, ამიტომ ამასთან დაკავშირებით 800 მეტრის მონაცემთან დაკავშირებით ჩვენ ბევრი არ გვიკამათია, რადგან სადღაც უნდა გავჩერებულიყავით და ბიუჯეტსაც აქვს თავის შესაძლებლობები, თუმცა მე თვითონ თუ თქვენ სოფელს სადაც ვთქვით, რა თქმა უნდა, კარგია თუ ქვეყანაში ასეთი პრობლემები არ იქნება, რაც თქვენ თქვით, ეხლა ასეთი პრობლემა აწუხებს აგვე ბევრს, თუ თქვენი ვთქვათ სოფელი აკმაყოფილებს თქვათ ამ კრიტერიუმს, აღმოჩნდება რომ თქვათ ის შეშტომით ვერ მოხვდა იმ ჩამონათვალში და ეს კრიტერიუმები დაკმაყოფილებულია, რა თქმა უნდა, შანსი, ამ სრული შანსი არა თუ შანსია
თუ ის დააკმაყოფილა სამკვირდებოს, რა თქმა უნდა, თვით საბჭოზე არავინ არ იტყვის, რომ ეს არ უნდა შევიდეს შემადგენლობაში. ერთადერთი ასაც ვამბობ მე, თქვა სიმაღლის განსაზღვრის მეთოდოლოგია, ამაზე მაგალითად მე მაქვს ჩემი კითხვა, ანუ სიმაღლე რა არის? ანუ ყველაზე მაღალ ცხოვრები, შუაში ცხოვრები, ქვემო ცხოვრები, ესეთი თემები იქნება. თუ არ ცდები სამცხე ჯავახეთიდანაც არიან მთის საბჭოში, კი თუ არ ცდები მაგალითად ახალციხის და ასევე ასპინძის თქვა მაჟორიტარები არიან მთის საბჭოს წევრები და ახლა თქვენი მხარეა და მე ვფიქრობ, რომ ასეთი საკითხები იქ დადგება და ვიმსჯელებთ და როგორც იქნება კანონიერი და სწორი, ისეთ გაზრდილებას მივიღებთ. კლავ ხარაგაული ყოცხაზე ზემოვესწრებთ მაყურებლის შემოყვანას. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, ხაზე ვარ, ხო? დიახ, მოგესალმებით, გისმენთ. ძალიან კიდავს ვიკითხვა, მაგრამ კი ბატონო, შეგიძლიათ ისევ დასვათ. დიახ. არა, ეთერში ხართ, გისმენთ. ეთერში ვარ. დიახ. მაინტერესებს ასეთი რამე, ფონის გადასასვლელზე, მომისამდე და ხარაგაულამდე როდის გვექნება ნორმალური გზა? მადლობთ. კარგით, მადლობთ. პირველი, ესე იგი, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ პერსპექტივაზე, მოგეხსენებათ, ეხლა უბრალოდ დროში გაიწელა ეს ამბავი და არ შეიძლება არ გაწელილიყო. აზიის განვითარების ბანკთან უკვე ხელშეკრულება გაფორმებულია და ფორი იმიდან ჩუმათელეთიდან ხარაძირულამდე უფროსად ზესტაფონამდე იქნება ავტომაგისტრალი, რომლის მშენებლობა სავარაუდოდ წლის ბოლოს დაიწყება, გარკვეული მონაკვეთი სავარაუდოდ. ეს წელსაც უნდა დაწყებულიყო, თუმცა მე მოხდა პროექტის მოდერნიზება ხდება ახლა, რადგან უკვე ჩაფიქრებულია ალტერნატიული, ანუ უფასო გზის, ალტერნატიული გზის, თქვა ვარიანტი, რაც ბუნებრივია გამოაცოცხლებს. ახლა ჩვენ რა თქმა გვიროლია, არ უნდა ველოდოთ იმას, რომ სანამდე ეს საკვე პროექტი დაიწყება, რომ ადამიანებს ამ წლების, თქვა ამ პროექტს ალბათ 2 წელზე მეტი დაჭირდება, რომ ამხრის გამოლობა, ესე მძიმე მდგომარეობა, მეც გადმოვიარე ამ გზაზე, უმძიმესი მდგომარეობაა, საავტომობილო გზების დეპარტამენტთანაც ქონდა საუბარი. ახლა იქ თქვენ მოგეხსენებათ, გარკვეული რკინიგზის მოდერნიზაცია ხდება და იქ მშენებლობებია, ამანაც საკმაოდ სერიოზული ზიანი მიაყენა ამ გზას, ისედაც მძიმე გზა იყო და მათ მიმდინარე რემონტი გასაკეთებელია, როგორც გვირდებიან, თქვა ამ მიმდინარე რემონტს, ისე რომ გზა არ იყოს ისეთი გაუვალი, როგორც არის დღეს, ეს საკითხი ჩვენ კიდევ უფრო მოლოდინი ძალიან დიდია, მეც ამ რეგიონს წარმოადგენ და ჩემი სახლიც სწორედ მდინარე ჩხერიმელას ხეობაშია და მეც მოუთმენად ველოდები, როგორც იქაური ამგზის გახსნას და თუმცა მანამ ჩვენ გვინდა მოძრაობა ამ გზაზე, მით უმეტეს ფონას და ციფას, სხვა ალტერნატივა არც აქვს, რომ თქვათ იმოძრაოს. და ვფიქრობ, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ეს დროულად უნდა გადაჭრას ეს საკითხი. ბატონო ნადარ, ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩვენ თავმოყრისთვის, წარმატებას გესურათ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე იყო ჩვენი სტუმარი. მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გესურათ. ნახვამდის.